ახლა უსმენოდ გულისყურით ის ნანუკა გიორგაძე, რა თქმა უნდა, რომელიც ვენდიდან გვერდება. დილა, მშვიდობისა ნანუკა. ნანუკა, გამარჯობა და რა ხდება ეს სიურპრიზები გითხარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩელედანი და მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ვინც ახლა ამ წამს შემოგვიეთ და ჩვენ ვიმყოფებით ვენდიში, რომელიც ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარეობს. Და დღეს არის 4 ივლისი და ამერიკის შეერთებულ შტატებში დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავენ, როგორც უკვე გითხარი და ვენდიც საზე იმოთ აღნიშნავს ამ დღეს. ესეთი ატრიბუტიკებით და კი ნამდვილად მეც ვულოცავ და ეხლა შონს მივესალმები კიდევ ერთხელ, შონ დილა მშვიდობის, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და კიდევ ერთხელ გილოცავ ამერიკის დამოუკიდებლობის დღეს, რას მიირთმევ შენ ეხლა? ეს ბეგნეტორი კომბო თუ შენ. ბეგნეტორი კომბო უნდა შონს, მოდი მომნიშნოთ და დასალებით ალბათ თქვენ ჩამოუსხავთ. კარგად ავწევოთ. როგორ მზადდება ბეკონატორი კომბო? ძალიან საინტერესო დარწმუნებული რა ინტერესებს ჩვენს ტელემაყურებლებს, მეც ძალიან მაინტერესებს და მოდი გადავინაცრებ უტასთან, რომელიც მოგვიმზადებს ამ ბეკონატორ კომბოს, დილა მშვიდობის. გამარჯობა, დილა მშვიდობის. ჩვენ მოგვიმზადებთ ხა ბეკონატორს, რომელიც გეთდება პრემიუმ პურისაგან, დიდი პურისაგან, რომელიც შედგება შემდეგნაირად. თავზე არის მაიონეზი და კეჩუპი. მოდი დავიწყოთ თან მზადება და მოდი. თავზე უკეთებთ მაიონეზს. შემდეგ დაბლუთ ვაწევთ კეჩუპს. ქვედა ძირი მზადდება ჯერ ყველი, მერე დიდი ხორცი, ისე უმელში მზადდება, ალბათ ეს ცხელი უნდა იყოს თუ შემდეგ ვდებთ ამ ყველაფერს. არა, ჯერ მზადდება გრილზე, ხორცი წובה გრილზე, ბეკონი წובה უმელში. შემწუ შემდეგ მზადდება შემდეგ. და არის ხო, აქ ესე. ანუ ჯერ დაბლა ვაწყობთ ყველს, შემდეგ დიდ ხორცს, მერე ისე ყველს, სამი ცალი ბეკონი. ნერე ისე დიდი ხორცი და მე სამი ცალი ბეკონი. ედება თავზე ზედა თავი. და მზად არის, ძალიან მარტივი მოსამზადებელი და უცებ მომამზადეთ. ძალიან გემრიელი. ძალიან გემრიელი, დარწმუნებული ვარ. ეს შონს გადავცეთ ხო, აქეთ? რა თქმა უნდა. დიახ, მომწადეთ. და აი შონ თქვენი ბეკონატორიც მზად არის ფრისთან ერთად. აქეთ გადმოვდოთ. და ეხლა რაც ყველაზე მთავარი არის, უნდა დავსვათ შეკითხვა, რომელსაც ჩელედანი დარწმუნებული ვარ იმედია უპასუხებენ. მოკლედ, რატომ აღნიშნავენ ამერიკის შეერთებულ შტატებში 4 ივლისს დამოუკიდებლობის დღეს? ჩელედანი, აბა მიპასუხეთ და თქვენთვის საჩუქარი გვაქვს. მართლა? მართლა? აქეთ გადავა. მე როგორც ვიცი, იცი ჩელე თუ თქვა და მე მოვიგო. 1776 წელს მოაწერეს ხელი ჯეფერსონმა, მოაწერა ხელი და იმის შემდეგ ყოველი 4 ივლისი აღინიშნება. თომას ჯეფერსონმა მაგას ხელი მოაწერა. მართალი ხარ, აი და თქვენ მოიგეთ ვენდის მოიგეთ მენიუ, ბეკონატორის მენიუ, რომელსაც მე აუცილებლად წამოგიღებ, სწორი პასუხი გაეცით და ამიტომ გადმოგეცემა დღეს ვენდისგან ეს არაჩვეულებრივი მენიუ, რომელიც უჭირავს ჩვენს ხელში, აი თუ შეიძლება აჩვენებ ეხა. გამოსტაცე ხელი და გამოიგე. აი ეს მომაქ თქვენთვის. კარგია. და კიდევ ერთი რაც გავიწყებ თქვა. ყველა ამ აქ მოსულ ამერიკელს, სოფო დილა მშვიდობის, სოფოს მიესალმებს, რომელიც არის მარკეტინგის მენეჯერი ვენდის და დღეს რას თავაზობთ აქ ყველა მოსულ ამერიკელს? რა საჩუქარს? როგორც უკვე არაერთხელ აღნიშნეთ, დღეს ამერიკის დამოუკიდებლობის დღეა და ჩვენც როგორც ამერიკული რესტორნების ქსელი, განსაკუთრებულ გარემოს გვქნით ჩვენს რესტორნებში სოლიდარობის ნიშნად ამერიკელებისთვის და რა ვიცი, ჩვენთან მოსულ ყველა სტუმარს და განსაკუთრებით ამერიკელებს განსაკუთრებული საჩუქარი მოუმზადეთ, ეს იქნება უფასო ფროსტი, ჩვენი საფირმო ნაყინი, რომელიც დარწმუნებული ვარ ყველა ამერიკელისთვის ძალიან კარგი საჩუქარია. ძალიან ნამდვილად კარგი საჩუქარია. ის პასპორტი უნდა მქონდეს აუცილებლად თუ 10 წლიანი ვიზაც წავა იმისთვის, რომ მივიღო უფასო საჩუქარი. კი, არა, შენ ვერ მე, შენ ხო ეს გადმოგეცემა და ყველა აქ მოსულ ამერიკელს კი ფროსტი გადმოეცემა საჩუქად. უნდა წაგიგინოთ ვენდი 2015-ის გამარჯვებული, რომელიც ეხლა შეგვისრულებს ამერიკის ჰიმს. ქართველებს, ანუ აქ მოსულ სტუმრებს მართლა და ამერიკელებს გადაეცემათ ფროსტი. მოდი კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ დღეს არის ამერიკატარ-პატარა სიურპრიზი ელოდებათ. უკვე დილიდან დავიწყეთ ამისთვის მზადება და რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, ვინც მოვა ყველა დაგმოსტუმოს ბევრი სიურპრიზი ელოდება ჩვენს ტელემაყურებელს. მოდი შევთავაზოთ თაკოს მიერ შესრულებული ამერიკის ჰიმნი. თავისუფლების დღეს. Oh, say can you see down the lights of every light? თან გააგზელო სიმღერა, მე არ ვიცი რა გავაგზელებდი აუცილებლად. At the twilight's last gleaming, whose broad streets and bright stars see the palliers fight and the ramparts we watch was the bright light's last gleaming.
ძალიან დიდი მადლობა ნამაიო ჩუბული მელოდი და ამერიკის ჰიმნით გემშვიდობები ამერიკელებს და კიდევ ერთხელ ვლოცავ ამერიკელებს ამ დღეს გემშვიდობები ციკლოში რომ ერთ დღეს აბოთ კითხო მე მეგონა რომ ჩემი ხმა ისმა და იყო ეგა ჩემი ხატია სამშობლო სახატერთელი ქვეყანა განათებული მთაბარი წილნახარია ღმერთანა ეხლა კი რეკლამაზე გავიდეთ ჩელე მე დავატკმე ჩვენი მაყურებელი ჩემი უნიკალური სმენით ახლა კი რეკლამა GDS-ის ეთერში შემდეგ დავბრუნდები ძალიან საინტერესო სიუჟეტით რომელიც კაკადუზე თაკოხელაია მოგვიმზადა ხო